ტყიბულის სამხატვრო სკოლაში მოსწავლეთა ნამუშევრების გამოფენა დათვალიერება მოეწყო. გამოფენა თემატურ ხასიათს ატარებდა და ჩვენს ქალაქს ეძღვნებოდა. ფერწერა, გრაფიკა, გამოყენებითი ხელოვნება თანაბრად იყო წარმოდგენილი მნახველის წინაშე, რომელიც სამხატვრო სკოლის 40-მდე აღსაზრდელის ხედვასა და ნაფიქრალს წარმოადგენდა. გარდა ტრადიციული დარგის ნიმუშებისა დამთვალიერებელს სიახლეც დახვდა. მინის მხატვრულ დამუშავებაში, ანუ ვიტრაჟში გადადგმული პირველი ნაბიჯები საკმაოდ შთამბეჭდავი და თვალში მოსახვედრი აღმოჩნდა. ამ ნოვაციამ საერთო მოწონება დაიმსახურა. ნორჩი მხატვრების ნამუშევრების გამოფენის შესაფასებლად ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა ხელმძღვანელობა კულტურისა და საგანმანათლებლო სფეროს წარმომადგენლებსა და არასამთავრობო სექტორთან ერთად ეწვია სამხატვრო სკოლას. მაყოფილი ვარ, იმიტომ სულ ახალი ნამუშევრებია, ბავშვებს ძალიან კარგად უმუშავიათ, უშრომიათ, ძალიან საინტერესო ხედვები ჩანს. ყველა მიმართულებით აქტიურად არის ფანქარში ნახშირში ნამუშევარი, გრაფიკა, ზეთოვანი ვიტრაჟებზე და ძალიან სასიამოვნოა რა. და ეს გვაგზავნებს ოპტიმიზმის უფლებას და საშუალებას, რომ ვიფიქროთ, რომ ჩვენ ქვეყანას გადაშენება არ უშწებია. ამდენი ნიჭიერი ბავშვი, ამდენი ასეთი ნიჭიერი მომავალი გარანტი არის ქვეყნის განვითარებისა და აყვავების. ძალიან მომეწონა გამოფენა, ულოცავ ყველა ბავშვს ამ წარმატებას, მაგრამ სიახლე არის სამხატვრო სკოლაში, ჩასემონო არის ამ გარემოცვაში ყოფნა. მე ყველა მოსწავლეს, ყველა ბავშვს ვუსურებ, რომ ხელოვნების ამ დარგით აკავდნენ, ეს სულიერებისთვის, მშვიდისთვის ძალიან სასარგებლო არის. ყველა ბავშვს კიდევ ერთხელ ულოცავთ დღევანდელ დღეს. Очень хорошая идея, что ძალიან კარგი იდეა ასეთი გამოფენების მოწყობა. ამ სკოლის მოსწავლეთა ნამუშევრების ქალაქისათვის ჩვენება, რათა ყველა ნახოს, რას აკეთებენ ეს ბავშვები. ეს იქნება კარგი დახმარება მათთვის, რომ მომავალში მეტი სტიმული და ამბიცია გაუჩნდეთ. მე ძალიან მომეწონა ყველაფერი, განსაკუთრებით კი მინის დამუშავება ფერადი საღებავებით. თან ვიცი, რომ დიდი ხანი არაა, რაც ამ დარგში მუშაობენ. თემატური იყო ეს გამოფენა და ეწუნებოდა ჩვენს ქალაქს. აქ კიდევ სიახლე დააკეთა სამხატვრო სკოლამ და ახალი ფორმით შევიმუშავეთ, გავიკეთებინა მინის მხატვრული ნამუშევრები ვიტრაჟში. და გაამართლა ამ ნამუშევრებმა, ძალიან კარგი არის და მოწონება დაიმსახურა და დავნერგავთ მომავალში კიდევ გავაგრძელოთ მინაზე მუშაობა. გამოფენაზე სამხატვრო სკოლის ადმინისტრაციამ ორი უცნობი ავტორის ბარელიეფიც წარმოადგინა, რომელიც თეატრის ხელმძღვანელობამ სარდაფში აღმოაჩინა და მისი რესტავრაცია სამხატვრო სკოლას თხოვა. უკვე აღდგენილი ნამუშევრები მალე ბინას ტყიბულის თეატრის ფოიეში დაიდებს. გამოფენის ბოლოს ნორჩი მხატვრების დაჯილდოებაც მოხდა. თითოეულ მონაწილეს სამახსოვრო სიგელები გადაეცა, რამაც აპლოდისმენტების ფონზე ჩაიარა. მე მომწონს გრაფიკაში მუშაობა, ხშირად ავიღებ, დღეს პირველი ჩემი გამოფენა არის და ძალიან მომეწონა. რამდენი ნამუშევარი იყო წარმოდგენილი? 3. დღეს 4 ხატი იყო გამოფენილი, ერთი ჩემი ოთახი და ხატული, მეორე წერტილებით იყო და მესამე იყო ნამუშევარი ქანდაკების.